Irakli Okruashvilis განცხადებაზე ქრონიკა შეეცადა, რომ ინფორმაცია პროკურატურასა და თავდაცვის სამინისტროში გადაემოწმებინა. Თუმცა თავდაცვის ყოფილი მინისტრის განცხადება მოსვენებთან დაკავშირებით არ დაადასტურეს. Უფრო კონკრეტულად, ჩემი კოლეგა ნათია ორველაშვილი საუბრობს პირდაპირ ეთერში. ნათია, რასაც ხდებენ პროკურატურაში? Yeah, თავდაცვის ყოფილი მინისტრის განცხადებას გამოეხმაურა მთავარი პროკურორი არჩილ კბილაშვილი. Ის აცხადებს, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში უკანონო მოსმენები აღარ ხორციელდება, თუმცა თუ ოქრუაშვილს მაინც აქვს ეჭვი, რომ მას უკანონოდ უსმენდნენ, შეუძლია პროკურატურას მიმართოს. მე არ მომია მისი განცხადება, მაგრამ შემიძლია ვთქვა ერთი რამ. Თუ განცხადება შეეხებოდა არჩევნების შემდგომ, ხელისუფლების შეცვლის შემდგომ პერიოდს და ამ დროის შემდგომ მოსმენებს, მაშინ ეს სინამდვილეს არ შეესაბამებს, შემიძლია ვთქვა. Ამ მხრივ არანაირი გამოძიება ჩვენთან არ მიდის, რადგან შესაბამისი ინფორმაცია არ არსებობდა. Და თუ კი ასეთ ინფორმაციას ის ფლობს, რასაკვირველია, მაშინ ამაზე შეიძლება გამოძიების დაწყება და ვალდებული ვართ კიდევაც დავიწყოთ გამოძიება. თუმცა ჩვენი ინფორმაციით მსგავსი რამ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ არ ხდებოდა. მანამდელ პერიოდს რაც შეეხება, თვით ჩვენ ვიყავით ის ორგანო, რომელმაც კუდში ვირუსის არსებობის შესახებ ამცნო საზოგადოებას და ამის თავობაზე მაშინ 12 ადამიანი მიეცა პასუხისგებაში. Irakli Okruashvilis braldeba saparlamento umravlesobats gamoekhmaura umravlesobas arasartsmnad miachnia tavdatsvis qopili ministris braldebebi isini atskhadeben rom Irakli Okruashvilma ramdijerme gaaketa zalyan mishnolovani seriozuli ganskhadeba tumtsa shem uakhlos momavalshi shetsvala azri am ganskhadebebtan dakavshirebit chem gurts ari tsnobeli tavidanve ministri rodesats gaxta Irakli Alasania man teli is აპარატურები, რომელიც გააჩნდა ამ უწყებას ოპერატიული დანიშნულებისთვის, რომელიც არასწორი იყო, შეიძლება ასე ვთქვას, პრინციპულად იყო ჩამოშორებული ამ უწყებისთვის, რასაც ახორციელებდა წარსულში ახალაია. ჩვენ ძალიან ბევრი განცხადები მოგვისმენია მისი მხრიდან. ასე რომ ძალიან ბევრი განცხადება მოგვისმენია ერთი და მეორე შემდგომში უარყოფილი, ამიტომ ძალიან ჩვენთვის ბევრი რაღაცა მისი მხრიდან გაკეთებული განცხადება ხშირად არასერიოზული აღმოჩნდა საზოგადოებისთვის. არ ვიცი, ვერაფერს გეტყვით. წარმოდგენა არ მაქვს. ჩემი კომპეტენცია არ არის გამოძიებასთან დაკავშირებული ასეთი ტიპის საქმე. შეგახსენებთ, ირაკლი ოქრუაშვილმა განცხადება უკანონო მოსმენებთან დაკავშირებით გააკეთა გუშინ ტელეიმედის ეთერში, გადაცემა ღია ეთერში. მან თქვა, რომ მისი კომპიუტერის საშუალებით ისმინებოდა მისი საუბრები, ხოლო ეს ხდებოდა თავდაცვის სამინისტროდან გამოგზავნილი ვირუსების მეშვეობით. მადლობა ნათია, პირდაპირ ეთერში. ნათია ორველა